Pirdabere tarși da obrunit că de averti specialuri gamoșovit bolo informația bi mișe să găptură axte va amtut apși să cartul și am drum de gzel de basa protestul acția biromelist filise de să cartul schua calakepși. Să ajde la xule bisgldanis merue să probile și pati martat zamen bisada are adamia nuri mă probi să am să hol video masalis gavțele bas mocua. Cihepși arsebul vitare bas să cartul smocalakebi mai cioris upleba de amțule bi media are să am torob organizația bi să cartul sram de nime calakși erdroulat a protesteben. Pirul rikși tfilis ciao Pirda pretorii se ați melichi și risgam zuri, am tot și zgada că telia ma hașca doua și se omușa o spilarmonia asta, nahteba, am tot și melichi și uzei spirda pretorii mă oba, am alhasa terși har. Ati are mărtu melichi și risgam zuri, cu costa vas cu cea zgada că de saxis monetele ba și li sașu aleba să arăți leve. Am tot le zgada at gândenda, eu bune bine, nu pirda brunda și eu orten să puteți tu acces romelic, metri ar se terși și am zaravit adrabis gamu ce ne-am gamu uițuia. Chide averti si ahlis gafla, utrom, acces monetele ta, carcoul, inațe, legada at gândenda, cu pilar monis, chibe, can, agdag milia, utrom, uitan, un proiector, dar cu helahla gaușul, niska drebira, ma ce zram, telisa cartuelo, tunța, am drum de imerte voda, carcoul, sahis, meeting, sa informație, sahis, meeting, rogul, sa meeting, zeit, cu helis pruba să zleva, tormet, palindel dris, tormet sa atam de rata concretul, gada scotele bami, o schatună, calma, helis, sta unde obidan, gata, uși plebis, da o bază, es ultimatum, ia să vei hava, baciu, ahala, ia sa, halfi, am bușum, im șem trova, știu, es, motron, arda, concluda, sum, țire, mai, amuri, concretul, pedis, gada, ca ne bi sta o bază, mașini, sine, au să bat garatele, bine, sa protestu acțias, ce ai zgordit, hla, im popeba, politologii ramas să paralizeze romelic acția spirveli veți ute dan veșe urtă ce am trăut mas în cadrul bis șe pase baz da să ve imist mas tu rab și ele bagam uite usam pola ferma im șe vzarom a cadrul ma romelic metri ar mat vest tower gamu șobași așa nu bagi să mă vitva mas uzu ide vrat hal poți tu apar cu ce im emoția zrat să mas gamu uite uite cu șe am cadrul bis am făcut cu șe cum gan vazoga dut cu sistemis probleme pe saubare. Vă salmebi, ce în Bulgaria, ce în Telena, vorbeleps, da sa gurelia, ara ordinaluri famia, da sa cartoloși, da is echui, romelis informații, sahit, cel de boda magram, arguindo de rom, da gojerebina, tres, struliat, da da sturebulia, în kinoc adrebit, romelis vihilet, ce în tavispali televizii, sartrebit, da rasa gurelia, უკვალო ასეთი რამე არ ქრება. Ტუნისში აფეთქება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ ერთ სტუდენტს, რომელიც ხილით ვაჭრობდა ტროტუარზე, გადაუყარეს ეს ბოსტნეული და არ მისცეს ვაჭრობის საშუალება. აი იმას მოყვა, რაც მოყვა და დაიწყო არაბული გასაცხობი. Mert Marknas, Sakartveloshi, Arabuli, an gazapuli gvenakhos, an shemodgoba. Magram kartuli shemodgoba tavisi aramkholot mravalpheroonebit, aramed gonierebitats unda gamoircheodes, radgan emotsiaze damqarebuli ukmaqopileba, kholot aghrmaveps ukskrus simartlesa da tqvils shoris. Ameton არ მაქვს რა კაფიო პასუხი, რატომ გავრცელდა ეხლა ამ არჩევნების წინადღეებში ეს საზარელი კადრები, რატომ ბრალდება წელიწადნახევრის წინ შექმნილი კადრები ადამიანს, რომელიც ერთი წელიც არ არის, რაც ციხეში ზის, და რატომ არის მცდელობა ამ სადიზმის პოლიტიზირებისა ხელისუფლების მხრიდან, და რატომ სახელდებიან პრაქტიკულად პოლიტიკური პატიმრები დამკვეთად ამ მსგავსობის. დარწმუნებული ვარ, რომ სხვალ ევროპული სტრუქტურები არც თუ სიამოვნებით ნახავენ კადრებს, რომელიც რეალურ სახეს წარმოაჩენენ დემოკრატიის შუქურა ნაციონალური მოძრაობისა, და უპასუხოდ რასაკვირველია, ასეთი ქმედება არ რჩება. ის რომ ამ ღამეს ხიზლობს არამარტო თბილისი, არამედ ბათუმი, ქუთაისი, სხვა დასახლებული პუნქტები ჩვენი ქვეყნის, ნიშნავს მხოლოდ ერთს: ხალხის მრისხანებას, უკვე მოთმინება ელევა და ახლოვდება დღე,
როდესაც ისინი საკუთარ მრისხანებას გამოხატავენ სრულიად ცივილიზებული სახით. ეს მოხდება 1 ოქტომბერს საარჩევნო ყუთთან. ხოლო ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ ისეთი საქართველოს აშენებაზე, სადაც მოგონებაც კი არ იქნება იმ ფაქტების, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ. არ გვინდა ჩვენ ვიყოთ ველურიერის სახელის მქონე ქვეყნის შვილების წოდების მატარებელი და ვიყოთ სამარცხვინონი მთელი მსოფლიოსი იმ ვაი დემოკრატიის სტანდარტებით, რომელიც დაამკვიდრა ქვეყანაში ბატონი სააკაშვილის მართველობა. ძალიან ძნელია შეინარჩუნოს სიმშვიდე. აღშფოთებულია უამრავი ადამიანი, რომელიც შეიკრიბა დღეს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, მაგრამ ისევ მხოლოდ და მხოლოდ გონივრული დინჯი ნაბიჯები და გათვლილი დოზა პროტესტისა შეიძლება იყოს წინაპირობა იმ გონივრული ნაბიჯების, რომელიც მიგვიყვანს საბოლოო გამარჯვებით. დიდი მადლობა. მე მეცხრე ერთ მაყურებელს შევახსენებ, რომ პიდაბრეთში საუბრობდა პოლიტოლოგი სოზოთის კალიშვილი. ჩვენ დღეს მოახერხა და ჩავწერეთ ადამიანი, რომელიც როგორც თავად ყვება იყო იხდიდა სასჯელს 4 თვის წინასარ მიზეს სასჯელს დანის მერვე საპატიმროში. ეს გახლავთ ვალერი გძელიშვილი. ის ყვება, რომ სწორედ მაშინ, როცა ის პოლიტიკური ნიშნი დაპატიმრების გამო იხდიდა სასჯელს ამ დაწესებულებაში, სწორედ მაშინ იყო ამ დაწესებულების ერთ-ერთი თანამშრომელი, ის პირი, რომელმაც დღეს მეცხრე არს ეს საზარელი კადრები მიაწოდა. ვალერიან გძელიშვილი იხსენებს, რომ ეს ადამიანი მართლაც გამოირჩეოდა გარკვეული კეთილგანწყობით პატიმრების მიმართ და თუ უფრო მძიმე შედეგი არ დგებოდა ამა თუ იმ პატიმრის ჯანმრთელობასთან და სიცოცხლესთან დაკავშირებით, ეს სწორედ მისი დამსახურება იყო. ჩვენ უეცრად, ასე თქვათ, უეცრად შეხვედრილ ამ ადამიანის კომენტარს პირდაპირ ეთერში თავაზობთ. პოლიტ ფატიმარი მომიწია ქათანის ნომერ მერვე დაწესებულებაში 4 თვე ყოფნა. ბატონი ლადონუ ბედუკაძე გავიცანი ნომერ მერვე საპრობილეში დპნკ იყო, ისე რომ ვთქვათ. და ანუ შემიძლია დავახასიათო ციხის, ჩემი ციხეში ყოფნის პერიოდში სადღაც ერთი 5-6 წელს შეხება მქონდა ყველა პატიმართან ადამიანური მოპყრობის მეტი მაგას არაფერი გაუკეთებია. მაქსიმალურად გვეხმარებოდა, რომ რაც შეეძლო მას გაეკეთებია ჩვენთვის. სამდღეში ერთხელ იცვლებოდა, აუტანელი იყო ის ორი ცვლა, როცა ლადო არის პატიმრებისთვის. ადამიანი, რომელიც პატიმრებს ისე ექცეოდა, რაც ჩემი თვალით მახნანახი და სხვის მონაპოლს მიარგელაპარაკებით, მე შემიძლია ერთადერთი ადამიანი დადებითად დავახასიათო და ბევრი პატიმარი დაახასიათებს ასევე ალბათ ლადოს დადებითად. სულ ყველასთვის კაი იყო, თქო შეიძლება ესეც არ არის, მაგრამ დადებითად შემიძლია დავახასიათო. აქციებზე სიარულის გამო მაშინ გახსოვთ 2009 წლის გაზაფხულზე დაიწყო დიდი აქციები. იულისის 15-ის ჩვენ დამაკავეს მე და ბრალი წამიყენეს სხვის იქონების განზრახ დაზიანება. ავარია მომივიდა, დავეჯახა სამაშინო ტაქსი და ამის გამო აღწეს ის სამართლის საქმე. ნუ ზარალი გადახდილი მქონდა დაზარალებულისთვის, მაგრამ მაინც დამაკავეს და მომისაჯეს. მომის არ მოუშჭიათ, ანუ წინასწარ ძიებაში იყო საქმე. 4 თვის შემდეგ გამომართლეს და გამომშვეს გამომართლებელი გამოჩენა. ათი აქციის მონაწილეთა მცირე ნაწილი რჩება ამ დროისთვის ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ ასევე შეგვიძლია შემოგთავაზოთ ის შეფასებები, რომლებიც გააკეთეს აქციის მონაწილეებმა. მე მიხაზგასებ მინდა აღნიშნო, რომ აქციის მონაწილეებში ახალგაზრდები ჭარბობენ. იმდენად რამდენადაც ეს აქცია სპონტანურად სწორედ სოციალურ ქსელს Facebook-ის მეშვეობით დაიგეგმა, აქციის მონაწილეთა აბსოლუტური უმრავლესობა მართლაც ახალგაზრდები არიან. ისინი გამოთქვამენ პროტესტ გავრცელებული კადრების გამო და მათ პროტესტ უერთდებიან ასევე საზოგადოებას და პოლიტიკური ფენის წარმომადგენლები. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარებიც შემოგთავაზოთ პიდაბერ ეთერში. იმ ვითარებას, როდესაც ეს ვიდეო გავრცელდა და დაიდო სოციალურ სივრცეში, ჩვენი პრეზიდენტი იმყოფებოდა მუსიკაზე, ვერისუფნის მელოდიებზე და რავი, მე მგონი ხვდებით როგორ მდგომარეობა ზოგადად და შეგიძლიათ დასკვნა თვითონვე გამოიტანოთ, როგორ ქვეყანაში ცხოვრობ და როგორი დემოკრატია სულ. ეს არის უბედურება რა. ეს არის სააკაშვილის რეჟიმი. ეს არის ის, რაც არ უნდა ხდებოდეს ამ ქვეყანაში. მე პირდაპირ მგონია, რომ
კალმა ხელიძის განთავისუფლებული. აქ ლაპარაკი არის მთლიანად ახალაი მერაბიშვილზე, ადეიშვილზე და სააკაშვილზე რა. მთელი იმპიჩმენტი უნდა მოხდეს ამ ბანდისა, რომელიც რევოლუციის გზით მოვიდა ხელისუფლებაში და იქიდან მოყოლებული აი ესე წამებებს ჩადის ამ კომპანიაში. ეს რა ვნახეთ? ეს რა ვნახეთ? მე არ ვიცი რა გქნა. მთელი ხალხი პატიმრების დედა უნდა იყოს ყველა აქ. და უნდა უშველოდ პატიმრებს. ეს იყო გვირგვინი, მათ აღვირახსენოვის, ასე რომ ნახეთ და მე ახლა ემოციებსაც ვერ პარა, არც მინდა რომ რაღაც ადამიანები კიდე ზემოდან ცეცხლე ნავთი დავასხა. მაგრამ მე ერთი რა ვიცი ზუსტად. 1 ოქტომბერს ამათ უკვე განგრანჩენი გამოტანიეთ, მაგრამ 1 ოქტომბერს ხო? ეს ყველაფერი დასრულდება. ნათია, აქციაზე სიახლე ის არის, რომ აქციის მონაწილეებმა გადაინაცვლეს ფილარმონიის კიბეებთან ორივე მიმართულებით, ბელიქიშვილისა და კოსტავას მიმართულებით გადაადგილება უკვე თავისუფალი ავტომანქანებისთვის. მე როგორც წინათ გითხარით, აქციის მონაწილეები აპირებენ, რომ მოიტანონ ტექნიკური საშუალებები, პროექტორი კერძოდ და ის კადრები, რომელიც მეცხრე არხის ეთერში გავიდა, კიდევ ერთხელ ნახონ და მოუწოდონ ასევე საზოგადოების სხვა ნაწილსაც, რომ შეუერთდნენ მათ საპროტესტო აქციას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აქ შეკრებილი საზოგადოების ნაწილმა ultimatumi წაუყენა ხელისუფლებას, რომ დღის 12 საათამდე მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილება და გადააყენოს თანამდებობიდან, როგორც ხათუნა კალმახელიძე, საზოგადოების და იურიდიული დახმარების მინისტრი, ასევე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია. ხო, როდემდე აპირებენ დღეს ღამით აქციის გაგრძელებას ორგანიზატორები? რა ჩვენ თქვი ეს იმას ნიშნავს, რომ აქცია მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდება? ნათია, საინფორმაციო მიტინგზე გამოაცხადეს, რომ ყველას, ვისაც სურვილი ჰქონდა, შეეძლო სახლში დაბრუნებულიყო. მე როგორც გითხარით, რაოდენობა მართლაც შემცირდა აქციის მონაწილეების, ნაწილი რჩება. შესაძლებელია ვიდეოების ნახვის შემდეგ, ამ შეზარავი ვიდეოს ნახვის შემდეგ, ეს ხალხიც დაიშალოს და უკვე ხვალ ან შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გადაინაცვლოს, ან საჯარო აღჭურვილობის სამინისტროს შენობასთან. დიდი მადლობა, ეს იყო თბილისი, მელიქიშვილის გამზირი, საიდანაც ბოლო ცნობები.